პრემიერისთვის ემზადებიან. სპექტაკლი ახალგაზრდა რეჟისორის კახაბერ შარტავას სამაგისტრო ნამუშევარია. დრამატურგმა ნინო სადღობელაშვილმა პიესა შტეფან ცვაიგის უცნობი ქალის წერილების მიხედვით დაწერა. ავტორი მაყურებელს უკიდურეს სიღრმეებამდე გახსნილ ადამიანის სულსა და ახალ თავსატეხებს სთავაზობს. გამოყენებული გვაქვს უცნობი ქალის წერილები, თორე თვითონ ამბავი არის ფაქტიურად ახალი, იმიტომ რომ ეს ქალი რეალურად შტეფან ცვაიგს ფინალში თავს იკლავს. ჩვენთან იღვიძებს და არის ფსიქიატრიულში. ფაქტიურად თუ კი სადმე ფსიქიატრი იყო, თუ კი სადმე ადამიანი, რომელსაც მსგავსი პრობლემები ქონდა, აბსოლუტურად ყველასთან გავიარეთ კონსულტაცია და მაქსიმალურად ვეცადეთ, რომ რეალობასთან ძალიან ახლოს მიგვეტანა. მე ვთამაშობ ქალს, რომელიც შტეფან ცვაიგმა აღწერა უცნობი ქალის წერილში. ძალიან შრომატევადი იყო, ფსიქოლოგიურად ძალიან დატვირთული იყო და იმედია, რომ ის რეზულტატი, რაც ჩვენ გვინდოდა, რომ დაგვედო, ეს დაიტება.